ისინი წაიყვანეს როგორც ყვეები და ესენი როგორც ღირსეული კაცები დაბრუნდნენ უკან. აი ეს იყო თავარი იდეა, რომ ღირსეული სლით უკან დაბრუნებულიყვნენ და ამას მე ჩემთვის დავარქვი ქართული ეროვნული მარათონი. ტანჯული გზის ფეხით გავლა ჩვენი წინაპრები მათი წინაპრებისგან და იგივე ჩვენი წინაპრებისგან იყო შაბასის დროინდელი ძალიან ტრაგიკული მოვლენა და ტყვეობა, უბედურება და ღირსები შელეხა თავის თავს ხადია და ეს იყო მტრობის გზა. და ეს გზა არის ირანის საქართველოს მეგობრობის გზა, რამდენადაც ბიჭები დაბრუნდნენ ორი დროშით, ქართული დროშით და ირანული დროშით. ფრეიდანიდან საქართველომდე უკან დაბრუნება ჩვენ წინაპრების გზაზე. იმ გზაზე რო ძალაით გაიყვანეს ყე ჩვენი ქართველები ეკითა, თავის სამშაბლოსკენ, სხვა ქვეყანაში. ერთელი იყო რო ამირან ამბობდა რო ველოსიპედით წავდეთო. მაგრამ მე თამსლელი ვარ, ჯგუფები დამყავ. და მაშელიც ვარ ირანში და ძალიან მიყვარს მოგზაურობა სურქჩანთაი და ესე. მე და ესმაილი ჩემთან თამსლელობს და დადის ერთ ფეხთან წელია მოდის ჩემთან და თქვით რომ თუ გინდა წავდეთ საქართველოს, ფეხით წავდეთ თუ. და ერთი მანქანაში ვისხედით და ესმაილმა ხელი მაიზიდა და თქო ხელები ერთმანეთზე დაუდგათ ერთად ვიყდეთო და ავცრებულად წავდეთ საქართველოს ჩვენ საქართველოსი ფეხითაო. ჩვენ სამი ადამიანი ვიყნევითა. ჯერ დაიწყებით სამნი ვიყნევით, მაგრამ მე ვიყავ ამირანა, ანუ იმედა გუგნაშვილი, შაჰრამი ონიკაძე და ბატონი ესმაილი რაჰიმი დაუთაშვილი. ბატონი ესმაილი ჯერ პირველ დღე რო შავდე ქითა ჩვენთან, ცოტა პრობლემები ჰქონდა და ვერ მოიდა. საქმეები ჰქონდა ისე და ვერ მოიდა ჩვენთანა. ჩვენ მოელით ერთი 15 დღეს მოვდოდით მე და ამირანა, მაგრამ ეს ჩემ ძმაკაცის მე ყველა დროს გავშიდა სადახარ და მე უყურებდი, უსმენდი რომ ემას გული ჩვენთან აქვს. ცოტა პრობლემები გამოჩენ, საქმე ვერ მოხერხ. ესენი დაიწყეს 15 დღე. ჯერ ფეხით მოედოდეს, ყველაფერი მე დავამთავრე და მე გული მტკივოდა რა თამითა. ყოველ დროს თამითა ვრეკავდი რომ სადახარ, რასი, როგორ ახარ და გიჟდებოდი რატომ არა. მე დავამთავრე საქმიანობა და წამვლე. ერთი ჩვენი მიზანი ეს იყო რომ ქართველებოთ, დაბრუნდით საქართველოსა, გინდა ველოსიპედით, გინდა თიფრინავით, გინდა მანქანაით, რა ერთად არაკნდა ფეხით. ერთი ეს იყო, ერთიც მინდოდა ჩემ წინაპრების გზა ვნახო, იქით რომ მოვდოდეს. როდესაც რომ მოვდოდით ჩვენა, უყურებდით მზე რუნდო და ჩავდეს, რუნდო და მოვდეს და უყურებდით ამდენ ჩვენ წინაპრებსაც ვნახავ ხეს მზეს ჩასლა, ამოსლა. და ცოტა მართალი გეთხრა, გული გტკივა. იმ ცოდვა ხალხისა, იმ უბედურობას დროს, რომ თავით ქვეყანას ყენ მიხვანდაყე და ძალაითადებით და შემოიდეთ საქართველოს სუნი გავიგოთ და რა ვიცი, ერთი ორი დღეს გავჩერდეთ, ცოტა დაივსენოთ და დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ მე შობლები იქ მელოდებოდა, ცოლი და შვილები და რა ვიცი, თვალი გზაზე აყირო, წავიდეთ და პირველ დღეს ამურ საზღვარზე და ოს ხო ძალიან საინტერესო იყო. ბევრი ხალხი მოსულიყდეს. მე მგონი 12 ქალს ვიკითხე საიდან ხარ, საიდან ქუთაისელი იყო. ძალიან საინტერესოა ქუთაისის ქალი კი დადგენს მოდი საზღვარზე. საქართველოში პირველად რომ შემოვიდი წითელ ხიძენა. რეგულები ხავით როგორც ჩვენ გაახარეთ ძველი საქართველოს გული ძველი ამ დიდი ნაბიჯი აგი ბატონო Durmeram deni sinoherat mitkvats
მე გამიჩნდა იდეა, რომ ხვარჯობია ეს მარათონი მიუძნათ 12 აგვისტოს მოვლენას დიდგორის ბრძოლას. დავრეკე შახრამს ველსაურე მას და ძალიან მოეწონათ იდეა, როგორც აღმოჩნდა ეს იდეა, აღმოჩნდა აქტუალური, რამდენადაც ჩამოსვლიდან მეორე დღესვე ჩვენ ავედით დიდგორში. დიდგორის მოვლენა არის ჩვენი ქართული ღირსების მოვლენა და აქედან უკვე იწყება ჩვენი შემდგომი დაგეგმარება. მე ფიქრობდი რომ და ახლა ალბათ მართალი ამოვჭდი რომ შეიძლება და აი ამ ბიჭების გმირული ვაჭკაცური სვლა ისეთივე გმირული სული აქვს ამ ბიჭებს როგორიც აქვს 420-ს ნაცუხელიძეს დატუნაშვილს აი ამ გმირული სულის აი ეს აქცია მოვლენა თუ მარათონი შეიძლება და ქცეულიყო რაღაც სხვა მოვლენის საწესად და ეს იყო ქართული უილაჯობის უიმედობის დეზორიენტირებული საქართველოს თანამედროვე თაობისთვის რაღაც მასტიმულირებელი რაღაც ახალი გამოერთიანებელი და უთხავი რომ მოდი ხომარჯობია დიდგორის გარდა აი ყველა რაიონში ჩავიდეთ ყველა სოფელში და იდეა მოეწონათ. საბოლოო ჯამში შედგა ეს საოცარი მოვლენა ამ ლომებისგან, ვაჭკაცებისგან, ამ სვლის ბაზაზე შეიქმნა პოტენცია იმისა, რომ ათე თქვა სამი გზამდილი მთელი ქართველი ერისათვის. გზამდილი ნომერი პირველი, არამხოლოდ ჩვენი წინაპრები, არამედ ჩვენს ძლიერები, ჩვენ შეგვიძლია აქ ფეხით ჩამოსვლა, ბრძოლა და ასე შემდეგ. მეორე გზამდილი ყო ასეთი, რომ ქართველებო დაბრუნდით საქართველოში ფეხით მანქანით, თვითმფრინავით, მატარებლით, ოღონდ დაბრუნდით, იმიტომ რომ საქართველო ჩვენი სამშობლოა და არამხოლოდ ისტორიული, არამედ ჩვენი რეალური სამშობლოც არის. და მესამე გზამდელი იყო ქართველთა ერთიანობა. პატო ნოტარიელ ფუტკარაძამ დაგეგმა. დაგეგმა და ჩორო გმოგზავნოთ კიდე. აქ თენ დრო არა გოქო, ერთი კვირა და იმაში რომ მოვდათ ხო ერთი კვირათაც არ გამოაო. ეს გეგმა ჩვენ არაფერი არ გეგმავს, სულ პატრონატარი ფუტკარაძას სულ გეგმა, ყველაფერი. მაგრამ ხალხი თხოვდა იმას, ისი თხოვდა ჩვენ. ქართველობასთან აკეთებდნენ საქმეს, არა ჩემთან, არა ისმაილსთან, არა თავის თავსთან. და ამას ანსიც ეს ჩვენ მიზანი იყო, რომ გაერთიანება იყოს საქართველოს, ეს დიდებდა ემასა. მე ვიცი, რომ ჩვენ სამნი მარტო არ ვიყნევითა. ყველა ქართველები ჩვენთან იყნეს. ჩემი ფერედნელ ქართველები აუცილებლად ჩვენთან იყნეს და თველი საქართველოს ხალხიცა. მე მგონია ვისაცა ქართული სისხლი აქვს ვენაჩინა ჩვენთან იყო და ერთად დაიდოდითა. იმით სითბოდა, რა ვიცი, გემო მომდამ ჩვენთან იყო და ქართულ მასპინძლობა და რა ვიცი, პატივისცემა დესები და ესეთი კარგი ლამაზი ქვეყანა კუთხე-კუთხე წამოიარეთ. ეხლა მე დრო არ მქონდა რომ ვიბნათ სადაც და სადაცა. და ესეთი კარგი ხალხი გავიცანით და არასდროს არ დაიმიწყავ იმასა. დიდი მადლობა ქუთაისის ხალხს. დიდი მადლობა. ერთნაირად მე ერთნაირად როგორ მოგუღეს და რაჯურად რომ სიამაყობდი ქართველი ვარ. სიამაყობდი, ვამბობდი რომ რა ხალხი ვარ, თუ ეს ხალხი ეგეთ კარგი ხალხი. ჩვენ ნაბიჯი მიდოდით ამ ხალხსათვის, ერთ ნაბიჯი, ანსელი ორ ნაბიჯს მოიმოიდოდეს.
შემდეგ ზუგდიდი რაც იყო ძალიან მრავალწახნაგოვანი კონცერტი შეხედრა ქუჩაში ძალიან დიდი ზეიმით შემდეგ სისატურაში ეთნოგრაფიული მუზეუმი თუ ეთნოგრაფიული ველი ვიყავით ხონში ასევე ლაზურ სახლში ეს ყველაფერი იყო კარგად დაგეგმილი ადგილობრივი ხელისუფლებისგან ინტელიგენციისგან ანუ ერთიანობა იყო ხელისუფლების ოპოზიციის და საზოგადოების ეს იყო უნიკალური ერთიანობა რაც ასე ჭირდება საქართველოში წავედით ბათუმიჩინ წავედით ქუბილეთ წავედით და ზუგდიდი ხალხი დიდი მადლობა მეგრელებო ძალიან კარგი იყო ჩემთვის ზუგდიდი კუთხე კუთხესაც რო დავდოდით ეს ხალხი ელე კარგად მისიქმოდეს ჩვენთან და მე და გოფერებოდეს საინტერესო ყო ჩემთვის სოფლიოები ველაზე უფრო კარგი მეფთქო ყველა იყო ვერ ვიტყირ ესე რომელი კაცმა და ქალმაც რო მე შამხდა გულითკივდა და უხარდა რომ ეს ქართული ისტორია და ქართულ ენასა და ძალიან ჩემთვის კარგი კაიები დღე მაგდა ყველამ უნდა და პატივიქცესა ყველა უნივერსიტეტის პროფესიები უმობდეს რომ მოდი ჩვენთანა პატივსაქცემდესა ტელევიზიონიები რა ვიცი ჟურნალისტები ხალხი ხალხი ძალიან ტკბილი და თბილი ხალხი შემდეგ იყო ზუგდიდიდან ქობულეთი, ბათუმი, შუახევი, ადიგენი და შუახევში სოფელი დღვანი იყო მასმიძელი თავის ფესტივალით, შემდეგ ადიგენი, შემდეგ ბორჯომი და ბოლოს თბილისში თუშების სუფრა მიძნილი ამ ბიჭებისადმის, იმიტომ რომ ერთ-ერთი მათგანი თბილისო თუშია, ბატონი შახრამი და თუშები შეიკრიბნენ თბილისში, თუშემბა ძალიან კარგად გვიმასმიძლეს, თბილისში ჰქონდა შეხვედრა ანდრია პროწოდებული სახელობის ქართულ უნივერსიტეტში ჩიკაით გაუმარჯავთ ქართველობას და გაუმარჯავთ საქართველოს. გაუმარჯავთ დიდი საქართველოს, რომ არის ეს საქართველო ჩვენთი და გაუმარჯავთ პატარა საქართველოს, რომ არის ფერეიდანი. გაუმარჯოს ყველა ქართველს, სადაც არის, პატარაჩი თუ დიჩინა, მაგრამ იცოდეთ, ყველაგან ქართველი დიდია. საქართველოზე ლამაზი, საქართველოზე კარგია და სიყვარული გაქვს საქართველოზე. არ ნახავ. არ ჩამოსული არა დროს, მაგრამ ყველა დროს თავისთან ცხოვრობს საქართველოსთან. ასევე საოცარი მიღება იყო საპატრიარქოში, სადაც ჩვენ უწმინდეს ჩაიხუტა გულში ეს ბიჭები და გამოჩნდა, რომ ჩვენი პატრიარქი არის ყველა ქართველის პატრიარქი და არა მხოლოდ მართლმადიდებლების.
შენს მეძნიერი ხარ და შენს მეძნიერი ვარ. ვხედავთ, ვიხსენებ ხშირ ყოფნას, მთელი ხალხი და ჩვენ სიხარულით ვწირონით, რა შევხვდით ერთმანეთს. Да, да, мавец хлеба. Салам чем. Саугробдит. Да, вехвердит ертонец. И хаугма картолебма муацвес. Мотоциклетебис. Танхлеба. Да, изе камогуацилес. Раз нишнал твентвис сакартвело. საქართველო ჩემს გულს ნიშნავს. იცი რომ ჩემი გულში ისტორია არის. საქართველოსი და ის კულტურა, ის ეგდენი მხანია ცოტა პატარა ქვეყანა და ძალიან ლამაზი ქვეყანა. ყოველ დროს ომში ყოფილა და ანუ ბევრი ცუდი რაღაცა ისები არ მაგდომე და ესეთი თურქეთში წასვლა, ესეთი ამერიკაში, ესეთი აფხაზი, ესეთი ფერიდანი ბეური ბეური და რანაირი და ასეთი კიდე ეგნენი ხანი შორსა იქ ქვერედანში ცხოვრები ქართულს ლაპარაკ ისი რაღაც არის ღმერთთან არის რომ გონოს რომ ღმერთს უფრო უყვარს ქართული არ ვიცი ბუნებაზე დაყოფილია კარგი ბუნება მოცია ქართულსათი ბავშვობას კი გაზრდილი ვარ საქართველოს სიყვარულით პირველ რამე რომ დამისწავლია სიტყვა ყოფილა დედა და იმის შემდეგ ყოფილა რაღაც რო უთქომყე ჩემთვის საქართველოსი, საქართველო კარგია, გაიდიდებით გახოლთ იქა, შვიდობარი იქა, კარგი ხალხი ყავ, დიდი ისტორია აქვს და ემებზე გავდიდითა. ხო, რა თქმა უნდა, ეკაც რაღაცა ვიარეთ ესები ნახეთ და ძალიან მემეწონა ჩვენ ფერედნელად ვიტყით, გულზე გუჯდებოდა. საქართველოს სადარი. საქართველო მე პატარა ბავშვი ვიყავ, მაგრამ როდესაც ეს მოიდისხე, მე ცრემლები მიკუშდებოდა თვალებჩინა, რომ საქართველოს სადარი, დედა, საქართველოს სადარი და იმ ამთქისღე საქართველო გულჩინარი. საქართველო გულჩინარი და გუშინერ კაცმა თქო, რომ თქვენ ფერედნელების კარგები ხართო, ძლიერები ხართო, 400 წელის უკან ენა არ დაგიმიწყავდო და არც კულტურაო და არაფერიო და იმიტომ მე მინდა თქო, რომ საქართველო არის ფერედანი. საქართველო. მეკითხა საქართველოს არჩევს, საქართველო დედამიწა არჩევთ, დედა არჩევთ, мама არჩევთ, ყველაფერია ჩემთინა. იმ სიყვარულით რომ იქ გოგზდეს და მომდეს რომ საქართველო ეგეთიაო, იმაზენაც ლამაზი უნახე საქართველო და ხალხი. ფერიდანში, როდესაც თქვა მიწაო, რომელი მიწაც რო სადიყოს, რომელი ქვეყანაც, როდესაც რო მოიდა დედა მიწაო, იმაშინ ხოლოდ საქართველოს მიწას ნიშნავს. და გადმოიტეთ დედა მიწას დაგოჩნა. მინდა თუ ჩავერი უთხრახე ილიმას რო ქენა ადრე ბაუშები იყვნენ და ქენ წინაპრები ამბობდეს რომ საქართველოს სიყვალით და გზიდეს და ისნაირ არის საქართველოო იმაზენაც ლამაზია მინდი ხალხს უთხრა რომ საქართველო იმაზენაც ლამაზია რომ შენაფიქრაო ის ხალხი იმაზენაც თბილია რომ შენაფიქრა და ჩვენ ვიტყვით ღირდა 400 წელი 400 წელი ველოდეთ უყურეთ საქართველოს და გამოველით საქართველოსა საფირუს ხმელეთს რო მუხდა ჩემო სამშობლო ხარეო შენი ვარ შენთვის მოგდები შენზე დვე Up here.